ხოტაძე ფორუმის ერთ-ერთი ლიდერია ხაზზე ქუთაისიდან. მადლობა, რომ გამონახეთ დრო, ყოფილიყავით ჩვენი სტუმარი, ანი. მადლობა თქვენ და როგორია ეროვნული ფორუმის შეფასება, პოლიტიკური შეფასება დღეს დადებული რეიტინგების კვლევების შედეგებთან დაკავშირებით და რას უწინასწარმეტყველებთ საკუთარ თავს ან ხელისუფლებას? ამ კვლევებიდან გამომდინარე, ეს არის ბოლო კვლევა. მოგესალმები კიდევ ერთხელ, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ეს არის ბოლო კვლევა, სადაც ეროვნული ფორუმი არ არის წარმოდგენილი როგორც დამოუკიდებელი სუბიექტი, მაგრამ აუცილებლად იქნება პირველი კვლევა, როდესაც დაიდება ეროვნული ფორუმის რეიტინგი და დარწმუნებული რომ რეიტინგი იქნება ჩვენთვის მნიშვნელოვანი და კარგი. ჩვენ ამის თქმის მიზეზს გვაძლევს ის გამოკითხვები, რომელიც ჩვენ გვაქვს, ეს ერთი ის განწყობები, რომელიც მოსახლეობასთან შეხვედრის დროს არის და რასაკურველია პროცესი, რომელმაც უნდა გამოაჩინოს რამდენად სწორად მიდის ესა თუ ის პოლიტიკური პარტია აგნებათ არჩევნებზე და აგნებათ როგორი არის მისი პოლიტიკური დღესასრიგი. რაც შეეხება დღევანდელ კვლევებს, მე არ ვისაუბრებ არც ერთ შემთხვევაში ნდობა არ ნდობის საკითხზე, ვინაიდან არ მგონია რომ ეს არის მთავარი თემა, ვინაიდან ნდობის შემთხვევაშიც ბევრი არგუმენტია და ნაკლები ნდობის შემთხვევაშიც შესაბამისი, მაგრამ მე მაინც მინდა ვთქვა, რომ ასეთი კვლევები საჭირო არის ზოგადად პოლიტიკური ცხოვრებისთვის და ყველა პოლიტიკური ორგანიზაციისთვის. იმის მიუხედავად, ვინ როგორ ენდობა ამ კვლევებს, ყველა მაინც განიხილავს მას და ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით საუბრობს. ეს ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკური პარტიებისთვის მნიშვნელოვანი არის ასეთი კვლევების შეტარება და მეცაც გეტყვით, არამხოლოდ მნიშვნელოვანი არის შედეგები, არამედ თვითონ ეულის პუნქტი, რომელიც ასახული არის ასეთი კვლევების დროს, გვაძლევს ჩვენ მუშაობის შესაძლებლობას. ანუ დანახული უნდა იყოს პრობლემები, დანახული უნდა იყოს ის თუ როგორი უნდა იყოს ესა თუ ის ამა თუ პოლიტიკური ძალის პოლიტიკური დღესასრიგი. ასე რომ, რაც შეეხება აქ ყველაზე მნიშვნელოვანი აი ამ კვლევაში ხა ჩემთვის არის ის 61%, რომელიც ამ დრომდე არჩევნებამდე 6 თვით ადრე ამბობს, რომ არ არის მზად გასცეს პასუხი კითხვაზე. ეს არის კარგიც და ცუდიც. ცუდი იმიტომ, რომ დიდი დრო არ არის არჩევნებამდე დარჩენილი და მოსახლეობა ჯერჯერობით არის გაურკვეველ ვითარებაში, მაგრამ კარგი არის იმის გამო, რომ ყველა პოლიტიკურ ძალას დაწყებული ხელისუფლებიდან და დასრულებული არ ვიცი ყველაზე ნაკლები შანსის მქონე პოლიტიკური ძალისთვის, სწორად დაგეგმილი პოლიტიკური პროცესის შემთხვევაში მათ მოიპოვონ ამ ადამიანების გარკვეული ნაწილის მხარდაჭერა მაინც. ანუ ეს 6 თვე, ეს ანუ ამ კვლევით ჩვენ კიდევ ერთხელ შეგვიძლია ვთქვა, რომ ეს 6 თვე იქნება პრინციპულად მნიშვნელოვანი თითოეული პოლიტიკური ძალისთვის. მე მაინც ვფიქრობ, რომ გადამწყვეტი იქნება რამდენად სწორად იქნება ხალხის ხმა გაგებული ამა თუ იმ პოლიტიკური ძალისთვის. ანუ ამ კვლევებიდან გამომდინარე, რა შანსებს ხედავთ უმრავლესობაში მოვა ქართული ოცნება თუ არა? მე ვერ ვისაუბრებ ქართულ ოცნებაზე, იმიტომ რომ მე უკვე ეროვნული ფორუმის შანსებზე მინდა ვისაუბრო და ვიფიქრო მხოლოდ. სხვა შემთხვევაში ყველა პოლიტიკურ ძალას მითუმეტეს ჩვენს ყოფილ პარტნიორებს, რა თქმა უნდა, უსურებ წარმატებებს. ეხა ძალიან რთულია, ნუ რავი ნუ მიტყვის რომ აუცილებლად მოვა და ვინც ამას ამბობს ნებისმიერ ძალაზე, ის უბრალოდ არ არის კომპეტენტური ჩემი აზრით, ვინაიდან არჩევნებამდე 6 თვეა დარჩენილი და მეორეც 61% ჩვენი გამოკითხული მოქალაქეების ჯერ გადაწყვეტილი არ აქვს. ასე რომ როგორ შეიძლება ვთქვა, რომელი პოლიტიკური ძალა მოვა უფრო დიდი რაოდენობით და ან როგორი იქნება ახალი კონფიგურაცია? ჩვენ ამას ვერ ვიტყვით. მთავარი არის რომ ეს უნდა გამოაჩინოს პროცესმა. რა ყველაზე მთავარი არის, რომ ლოგიკური დასასრული უნდა ქონდეს ამ პროცესს. გულისხმობ შემდეგს, რომ არჩევნები უნდა იყოს ძალიან დემოკრატიული, ძალიან გამჭვირვალე და სწორედ ასეთ პირობებში უნდა დაითვალოს შემდეგ პარტიების შედეგები. ანი, წარმატება მინდა გისურვოთ, მართლა საინტერესო იქნება უკვე ახალი კვლევები მას მერე, რაც იგივე ეროვნული ფორუმი გამოეყო ქართულ ოცნებას. ალბათ სრულიად შეცვლილი იქნებოდა სურათი, ყოველ შემთხვევაში საინტერესო შეცვლილი იქნებოდა. ეს რომ მოგვიანებით რომ ჩატარებულიყო, წარმატებას გისურვებთ. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი.